დღევანდელი დღის დილის მონაცემებით უფრო სწორად 53 პაციენტია ჩვენი კლინიკის ინფლიგელში, რომელიც ემსახურება ცხელებას და COVID 19-ებს. Მათ შორის ერთი მესამედი არის არასრულწლოვანი, ანუ 0-დან 17 წლის ასაკობრივ ჯგუფში. Gushin, თქვენ მართალებს ზანდებით, მოხდა ერთი პაციენტის დამატება, რომლის მდგომარეობაც სტაბილურია, საბედნიერო და როგორც წესი ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ როგორც პედიატრიული პაციენტი, ისე წავა მისი მკურნალობა ჩვენს კლინიკაში. Dan სამწუხაროდ ნუ აი როგორც თქვენ იცით ეს უკვე ეპიდემიოლოგების კომპეტენციაც ეს ცილდება ჩემ არა იმიტომ რომ რამეს მალავდეთ მაგრამ მე ეპიდკვლევა არ ჩამიტარებია და ვერ შევალ იმაში რაც ჩემი კომპეტენციის გარეთ არის არის სასიხარულო მომენტების გუშინ ჩვენ ორი პაციენტი გავწერეთ გაჯამრთელებით სახლში და ამაზე გაცილებით კარგი ინფორმაცია რომ 72 წლის ასაკში მოხდა მისი კონვერსია COVID ანუ ალაგდა PCR მეთოდით ეს ვირუსი ორგანიზმიდან და პრაქტიკულად ჯამრთელი გაეწერა ჩვენი კლინიკიდან ეს პრო მოდით მიყვეთ ისევ და ისევ იმ წეს როგორც იყოფა ხოლმე ეს პაციენტები როგორც წესი გვეუბნება პნევმონიით მიმდინარე ეს დაავადება უკვე ითვლება რთულ დაავადება თუმცა პნევმონიებშიც გამოყოფენ ძიმეთ მიმდინარე და მსუბუქად მიმდინარეს საბედნიეროდ ჩვენს კლინიკაში რა თქმა უნდა ეს პროცესი დინამიურია მე მინახავს ძიმე პნევმონიას მაგრამ ჩემ და საბედნიეროდ და ჩემი ექიმების სასახელოდ ზუსტად ასეთი კაცი გავწერეთ გუშინ უკვე პრაქტიკულად ჯამრთელი რა თქმა უნდა მიმდინარეობა და საფრთხე მაღალია ყოველთვის მიმდინარეობა არის გახანგრძლივებული რაც ჩვენ ვისწავლეთ ამ ყველაფრიდან აი პრაქტიკულად მაგრამ საბედნიეროდ შედეგები არის მყარი და კეთილსაიმედო რასაც აჩვენებს ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ჩვენი ეს რაღაც გამოცდილება რა თქმა უნდა მოგძალებული სოფლიოსთან შედარებით პიკს რას თვითონ რას ვეძახით, ვეძახით ალბათ დროის გარკვეულ მონაკვეთში პაციენტების რაოდენობას, ხო? მაქსიმალურ რაოდენობას, რომელიც მოხდება, აი ამ რუდის წვერვალი, რომელიც იქნება. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ეს პიკი ექიმების დასათვლელი იმდენად ნამდვილად არ არის, ეს არის სუფთა მათემატიკოსების საკითხია, რომლებიც კიდევაც ერევიან ექიმებთან, ეპიდემიოლოგებთან ერთად ამ მოდელირებებში და გვაძლევენ მოდელებს. არ ვიცი ჩემს სურვილს დავაბრალო და რეალობასაც ასევე მე სურვილიც მაქვს და ასეც მინდა რომ ეს პიკი არ იყოს. ანუ ეს პლატო გარკვეული პაციენტების რაოდენობისა, როგორც ხედავთ საბედნიეროდ საქართველოში აი ესეთ წვერვალებს აი ამ რუძზე არ იძლევა, გარკვეული დონე ნარჩუნდება, რაც არის ყველაზე იდეალური ვარიანტი. კიდევ ამბობ მე თავს არ ვიქებ, ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ბრალი, ამის ბრალი შეიძლება ვეძიოთ ბევრ გადაწყვეტილებაში, რომელიც სწორად და თავის დროზე ხდება. ანუ არსებული რეალობა ერთია რა გვინდა და მეორე რა გვაქვს რეალობა. არსებული რეალობიდან გამომდინარე თქვენ ფიქრობთ, რომ შეიძლება წვერვალი არ ქონდეს და მრუდე პერიოდი გაგრძელდეს? რა თქმა უნდა, შესაძლებელი ყველაფერია. ჩვენ ვიცით, რომ ყველაზე ცუდი რაც აქვს
ai am infecțias, COVID infecțias, უბრალოდ სწორად კორონავირუსით გამოწვეული ინფექციას. ყველაზე ცუდი აქვს ის, რომ ძალიან ძნელია წინასწარ განსაზღვრა ამ ყველაფრის. Anu modelireba es modelebi, romlebiți ai matematico septan, ai am specialist septan este atare, în princip și am modele marga am martla ce enda sa se harulot. Iho, molodini roz gargol, ai ina orșaba supe ce enda ta sora si unda coloda. Dar acum agram sa vednierot, ar mohta, magram rischardze mohta, es quella peri, quella ce în tagarma, zalian carga tuicit. A care se ertir, zalian, iseti sakitri, sapikrali, dro, pikristuiski, quella beurigwax, ce în gangan scoavit, magram, ce în scoacom, am aze, pikrist dro, rah deba, sa ertot, ce în scoacanași, rugur midis, es quella peri, aset, em domnul, es arșeiz leba, sunt lianat ჩვენ tauze da ubralut, magram u ჩვენო bacarari samași. Velar golis. Da, cansa cu trebuie minda od quaro. Ratma unda echime bi avangarci dgomi romlebic brzolis cina haze vart es erti sakmia, magram aranak lepsa agetebs quella i sam sahuri romelic ჩვენ tanari sa asocirebuli. Me kargat guzunopam quella pers. Tats ebuli im მომარაგებიდან, რომელიც ჩვენთან მოდის, თუნდაც კვებით მომარაგება ჩვენი პაციენტების და თუნდაც ჩვენიც, იმიტომ რომ ჩვენ სხვა ადამიანები ვართ იქ, ყველა არც ერთი რგოლი არ რჩება, რომელიც არ არის აუცილებელი ამ ყველაფრისთვის. თქვენ კლინიკაში ვსაუბრობთ როგორია, რამდენი ადგილი გაქვთ, ვითარეთ ამისთვის, როგორ ხართ მაქსიმალური მსაუბარი? დიახ, სხვადასხვა სიუჟეტის განვითარებას ჩვენ ხვდებით გარკვეული სხვადასხვა გეგმებით. დღევანდელ დღეს მე ვემსახურები ამ პროგრამას 105 საწოლით. აქ კიდევ შეიძლება დაემატოს რამოდენიმე საწოლი მიმღების. და ამ 105 საწოლში იგულისხმება შენ უკაც ხო, 105 საწოლით შესაძლებელია სტანდარტულად გავიშალოთ 202 საწოლზე, რომლითაც ფუნქციონირებს ჩვენი კლინიკა. Და ანუ კიდევ ამბობ, ერთმანეთ უკნას და საველე პირობებზე გადასვლის შემთხვევაში შეიძლება 240 საწოლზეც გაიშალოს, ანუ მაქსიმალური გამოყენებით, რომელიც შეიძლება და თქვა ვიფიქროთ, მაგრამ ეს მესამე ვარიანტი. რაც შეიძლება დაასახელოთ 105, 202, 240. ეს იგულისხმება მთლიანი აღჭურვილობით, თავის სასუნთქი აპარატებით და ყველაფრით. რა თქმა უნდა, სასუნთქი აპარატი რა თქმა უნდა არ იქნება ყველა საწოლთან, მაგრამ ყველა საწოლთან ჩვენს კლინიკაში არის ჟანგბადი მიყვანილი, რომლის საჭიროებაც შეიძლება გახდეს. ახლა 220 აპარატე პაციენტი ღმერთმა აცილოს მთლიანად მთელ ქვეყანას და ჩვენ კლინიკაში შესაბამისობაში არის ის სასუნთქი აპარატები, რასაც მოვემსახურებით და დაახლოებით სადღაც 10% გამოდის სავარაუდოდ, რომელიც და თუმცა კიდევ ამბობ ამ სტატისტიკებს და ამ ყველაფერს საბედნიეროდ ჩვენთან. მუდმივად არის კითხვები იმასთან დაკავშირებით, რისთვის ვართ მზად. თქვენ თუ შეგიძლიათ, როგორც ექიმის მეტ პერსონალს გითხრათ, აი რისთვის ვართ მზად? Ai rat მოგიყევით, amistuis ვართ მზად. Მე, რა თქმა უნდა, ეს შემიძლია რომ ვთქვა, რომ amistuis ვარ მზად. Ეხლა დანარჩენი კიდევ, ეხლა ეს ფორმატი განკვეული ადამიანებისა, ეს უკვე სამინისტროს საკითხია, კოორდინირების, ამგენის ჩემნაირი კლინიკა, მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ ჩვენ პირველ ავანგარდში მდგომ ხუთ კლინიკაში ვართ. როგორც COVID სტაციონარი, ასევე ცხელების ცენტრი. საინტერესო ის არის ჩვენი კლინიკის მაგალითზე, რომ ჩვენ ვართ ტრადიციული მიმწოდებლები ცხელების სერვისები. ანუ ყოფილი სეფსისის ცენტრი.
Vahtang Bochorishvilis clinica, romelic tradițiulat atzvida mosahleobis im națils visat esaciroeboda antisepsisuri curnaloba. Șesabamisi circovani chirurgia, șesabamisat damzimevuli, aiset septiuri, dgomareobebi. Amitom, ჩვენ tlianat, amitom acaravart, dahurul, dreon del dres, imitorom, es samcuharot, es nacili, sa zogadoiba și culaur ceba, romasat, ci deba ჩვენი servise bismic odeba, da, ჩვენ va horci elept, am servise bis, da, survili, guaxrom, bolonde, șevinarciunot, es fragmentic, imitorom, am fragmentis, am nacili, servise bis nacili, dahurua, ukwe, muasa vepsimasrom, guicis. Ușualo, zola și șef de var, tam infecție asta. Ic, sedmet na klebat, ceveni kwepana, ceveni ciandatsui sistem, am zadaris gaum claudes. Saptche aris zustat imnat ilși, sadat ceven oilaze na klebat datsule bivart, esaris usimptomo gadam cemi paciente. Romel, samco harot, zalian beuria, trevandel dres, telsoplioși, da, zusta desaris. Imis sapudzueli, rodesa ჩვენ ertmanets veubnebit ekhla trafaretuli gaxta es darchit saxshi. Anu vitsavt ჩვენს მშობლებს, vitsavt ჩვენს bebias, babueps. Ai am usimptomo matareblebis khshiri urtiertobisagan da shesabamisat vakhortsielebt ert viqenebt ertadert da unikalur iarakhs ai am jaqvebis gaqvetisa. Batucatul simptomele tragiar turia este amis camomila. Tuta un pacient de vida este simptome biromele ce urmează grip virus a acustit mizidem turi simptome. Romelzeț unda vipicrot, ai saptche, e saptche, ai am coronavirus, e saptche, e erti ram, romelzeț gamut, ai halam bolodros, moduri gahta, e sprazaru, ce e moguit, e schoreba coronavirus. Coronavirus e ptanestat, ce e gvit, e schoreba. Ta aris uamravi, mati monate sau e viruse, bi romlebic, e greț o debugaci, bi dava de bizdros. Calian strapat da, subuhat gada, oksada miazda, uamravs, i se gada guaks, e scola perirom, a ravitari, problema arčendeba. Anu. Ara, is schvar infecția. Esaris ahali coronavirus. Ai stahata sahileba și cesaris. Amitom, achedan gamum dinare, ukwe iskverne biromlebic, obrat, datanmim deurulat, ebrzvian, dat armat ebuliarian, dat ჩვენ mati gamut stilebac, guaxa vednierot, aia masac guastavlis corona, tauza urtiertobas am gamut stilebeptan, ჩვენ magalitat gushin moguizia. Samhret Korea, stan urtiertoba, online regim și nahet mati gamut stileba. Mi dau tcuarom, zalian beuri, dacă argiram nahet, tumsa ara iset ram romelic arga guego, magram, matim tcobrat, dalagebuli sistema nahet. Nahet isrom, isini emzadebian, momavali zamtristui sukwe. Celevandel, cel spactiura titule baruciu, e nenela
ღვთის წყალობით გადავალთ იმ რეჟიმში, რომ უნდა დავალაგოთ ეს ყველაფერი. Მაგრამ ის ქვეყნები, რომლებიც ფიქრობენ ამ ყველაფერზე და მე დარწმუნებული ვარ ჩვენი ქვეყანაც ჩართული იქნება ამ ყველაფერში, გააგრძელებენ ფიქრს, როგორ ვიცხოვრებთ ჩვენ ამ ვირუსთან ერთად. Არის სასიხარულო ინფორმაციაც, შეიძლება თქვენთვისაც ცნობილია, რომ უკვე გერმანიამ 4 ვაქცინა ჩაუშვა კლინიკურ აპრობაციაზე. Da, ალბათ ეს ვაქცინებით წამოგვეწევა ამ ყველაფერში და ესე გაგრძელდება ჩვენი ცხოვრება. Ან ეს ჩვენს ისგვი არიან ადამიანები, რომელთაც აქვთ, არიან ამ ვირუსის მატარებლები და საერთოდ არიცან მის შესახებ არაფერი. Რა თქმა უნდა. Teoriul, amaze, შეიძლება ჩვენ კიდევ ამბობ, შეიძლება ოდნავ ვცდები ჩემ კომპეტენციას, მაგრამ რადგანაც კურს ვუგდებ ეპიდემიოლოგებს და სწავლობ კიდევაც მათგან როგორ და რანაირად, აქედან გამომდინარე ინფექციონისტები, ეპიდემიოლოგები ვარაუდობენ, რომ ძალიან დიდი რაოდენობა არის უსიმპტომოდ ან მცირე სიმპტომებით მიმდინარე მოავადე პაციენტები, რომლებმაც შეიძლება არც დააფიქსირონ ეს ყველაფერი. Და ეს უსიმპტომო ნიშნავს იმას, რომ თქვენ მცირე ახსენეთ დეფინიცია უსიმპტომო ნიშნავს, რომ სიმპტომი საერთოდ არ არის. Ახლა ჩვენ აერთიანებთ, ანუ მინიმალური გამოვლენებით, ახლა ადამიანს რომ სურდო 1-2 დღით ცხვირში გაიჭედება, ესე რომ თქვა ჩვეულებრივ ენაზე სურდო აქვს, ხო? Იქ რაღაც თავის ტკივილი აქვს. Ხო, სისუსტე და გაიარა. Ამას ვერც კი ახერხებს, ხო, ადამიანი ამის დაფიქსირებას ჩვეულებრივ დროს. Თუმცა ჩვენს კულტურაში უკვე მოვიდა, რომ გაცილებით უფრო მეტია მსურველი ამის და სხვათა შორის ჩვენი საზოგადოების მე კმაყოფილი ვარ საერთოდ, არ მომალავ ამას ჩვენი საზოგადოების საქციელი მთლიანობაში. Da, am ვამბობ, რომ არის რაღაცა შინაგანი კულტურის მაჩვენებელი და არის საფუძველიც ამისი, ჩვენი სოლიდარობის ერთმანეთთან. იცით როგორ არის? Მე დგავარ ახლა წინა ხაზზე, ხო? Ფაქტიურად დიდი რისკების ქვეშ ჩემი ექიმები, ახალგაზრდები იქნებიან თუ ძველგაზრდები, რომლებიც არ დაგიდევენ რა იქნება, როგორ იქნება, მაგრამ თქვენ ზიხართ სახში. Მე ვიცი იმ პრობლემების შესახებაც და შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ აი შენ გადიხარ, მაინც შემოდიხარ, მოქმედებ, რაღაცა საკეთებ და რთულია. მაგრამ კიდევ ვამბობ, საფუძველი ამას აქვს არა მარტო ემოციური, რომ ესე უნდა გავაკეთო. საფუძველი არის ის, რომ ჩვენ ვზივართ სახში და ვართ წინა ხაზზე, იმიტომ რომ დავიცვათ ჩვენი მშობლების სიცოცხლე. ჩვენ ხო ის მაგალითი ნახეთო და ბევრ რაღაცებს გავეცანებ. აი ისინი უკვე ემზადებიან სამთრისთვისო. შესაბამისად, აი სამთარში წამოგვეწევა ჩვეულებრივი გრიპის მაგალი ვირუსები და დაავადებები და ამას თუ კორონა დაერტყა, ან გავითარებას პროგნოზირებთ ამ თემათან ერთულია პროფესორება, მაგრამ ეს შეიძლება ერთმანეთში არ პროგნოზირებთ, რომ იქნება, რა თქმა უნდა, ამის საფრთხეებიც, მაგრამ გაცილებით უფრო კარგად მომზადებული დავხვდებით ვიდრე ამას. ამისთვის მზად არ იყო არავინ სოფლიოში, ხო? პრობლემაც ამიტომ გაუხდათ ქვეყნებს. Მაგრამ ნახეთ ახლა როგორი ბრუნით იწყებს ეს მოტორი მოქმედებას ყველა ის ქვეყანა, რომელიც ავანგარდში დგას ამ თუნდაც სამკურნალო საშუალებების მოგონებაზე და წარმოებაზე თუ ამ ვაქცინებზე სულ ყველა მაქსიმალურად. Ара. Ану грипис მაგარი ვირუსები და ეს კორონავირუსი. Ара, ара. Ვიცხოვრებთ კორონავირუსთან ერთად. Ანუ ვისწავლით ბევრ რაღაცას. ვისწავლით, ანუ ისევე როგორც აი ხო წარმოგიდგენიათ, როგორც ცხოვრობთ C ჰეპატიტთან ერთად. Თქვენ გახსოვთ ჩვენი მთავრობის ხალხი ვართ, რას აკეთებდა ეს ყველაფერი, რა მოხდა, როგორ მოხდა ეს ელიმინაციის პროგრამა, როგორ დაჭირდა, რა გაჭირვებით დაიწყეს ამ ადამიანებმა, შესრულდა ის მინიმა, რა თქმა უნდა, ახლა ეს პანაცია ვერაფერი ვერ იქნება, ვერც ერთი პროგრამა, მაგრამ დაძლეული იქნა და ითვლება როგორც. აი ამ პერიოდში შეგვიძლია თუ არა რამის თქმა ამ ახალი კორონავირუსის სეზონურობასთან დაკავშირებით?
Didi albatobit, radganac coronavirusia, da radganac virusia respiratorului, didi albatobit, gaimeorebs misi ახლო ნათესავების ცხოვრების ნირს, ხო? Ამიტომ უნდა, რა თქმა უნდა, უნდა ველოდოთ, რომ ზაფხულში არ უნდა იყოს მომატება. Ან დასუსტდება, ხო? Ანუ ვირუსი არ დასუსტდება, უფრო მოიმატებს ჩვენი მდგრადობა. Მის მიმართ და ორგანიზმის გადაცივება ნაკლებად შესაძლებელი იქნება და შესაბამისად გამომუშავდება კიდევაც ის ფენა საზოგადოებაში, რომელიც იმუნიტეტს შეიძლება. Და თქვენი სამედიცინო პერსონალის დატესტვა, ანუ ტესტირებაზე შემოწმება იწყება, ხო ჩართვეთ თქვენ თუ როდიდან მოთვებით? Ჩართულია, ამას აქვს თავისი წესი და თავისი რიგი ტესტებს. Ტესტები ძალიან დიდი მიგნება და ძალიან კარგია იმ სპეციალისტების ხელში, რომელთაც იციან მისი მართვა. Არც პერსონალში და არც მითუმეტეს საზოგადოებაში ამის ეგრეთ წოდებულ უპრაგონო ხმარება არ შეიძლება, იმიტომ რომ უფრო აურევს არამცოდნეს თავგზას მისი გამოყენება, ჩვენ სტანდარტულად შესაბამისად ორი კვირის მუშაობის შემდგომ პერსონალი, როდესაც სტანდარტი არის ასეთი, როდესაც გადის ეგრეთ წოდებულად დასასვენებლად თუ ამის საშუალება გვაქვს, ამ დროს კეთდება ტესტირება, ნახულობთ რომ საბედნიეროდ კარგი ჩვენთვის კარგი შედეგი, ანუ უარყოფითი შედეგებია, ჩვენ წყნარდები ფსიქოლოგიურად და ვაგრძელებთ მუშაობას. ბოლოს ვითხავთ და გაგიშვათ, იმიტომ ბევრი საკითხი გაქვს. კი, კი, კი. ანუ შეგიძლიათ მითხრათ, რომ თქვენ ხართ იმედიანად, თუ ნაპირბად იმედიანად, უფრო პესიმისტურად, რა თუ ოპტიმისტურად? მე გეტყვით, ჩემ გაი, მე ვცდილობდი, რომ მეთქვა ეს ყველაფერი. მე მაქვს საფუძველი იმედიანად ყოფნის და რატომ? აი, იცით, ცივი გონებით, ცუდი ლოგიკით რომ წავიდეთ, ხომ? Ნახეთ რა ხდება. ჩვენ ხას უსვავდით, რომ ჩვენ ვინ არჩუნებთ ჩვენი დედების, მამების და ჩვენი ბებია, ბაბუების სიცოცხლეს. ეს ფრაზა არ არის ემოციისთვის ნათქვამი ფრაზა. Ჩვენ ვიცით, რომ ეს ინფექცია აზიანებს უმეტესწილად და ლეტალური გამოსავლები არის ამ ასაკობრივ ჯგუფში. აი ეს ეგრეთ წოდებული, როგორ თქვა, შეთქმულების თეორიები, რომლებიც მუშაობენ ხოლმე, რომ ეს არის გამოგონილი ვირუსი, ახლა უნდათ საზოგადოების ამ ნაწილის მოცილა. ამ შემთხვევაში ნახეთ როგორი ლოგიკური გადასა, მთელი მსოფლიო მილიარდებს და ტრილიონებს ხარჯავს ჩემი, თქვენი და თქვენი დედების, მამების და ბაბუების გადასარჩენად. ესე იგი, აქ არის უზენაესი რა, არის რასაც ქვია სიყვარული. არ კეთდება ეს ბორი, თორე დაждდებოდნენ წყნარად, მშრალად დამთვლელი ადამიანები და დათვლიდნენ, რომ ეს ადამიანები მაინც ცუდ ფრაზას ვამბობ, მაგრამ მაინც წასასვლელები არიან და მოვიცილებთ და გადავწყვეთ თან საზოგადოების დაბერების პრობლემასაც და აი აქედან გან, ხო, ანუ ეს უხეში, ყველაზე უხეში და საშინელი გადარჩევის თქვა თემა, ხო? აი ეს რადგანაც არ ხდება, არა მარტო, რადგანაც ჩემი ქვეყანა ზუსტად აკეთებს იმას, რომ აჩერებს ამ დროულად. მოდი მაპატეთ ცუდ ფრაზას ვიტყვი, მაგრამ არ ძუნწობს იმის ხარჯზე, რომ იცავს ჩვენს მშობლებს. აი ამიტომ ჩვენი მშობლების, ბაბუების დასაცავად მე ვრჩები ბრძოლის წინა ხაზზე, თქვენ რჩებით სახლში და ერთად მოვიგებთ ამ მომენტს.